Ქალაქბოდის მუნიციპალიტეტის 2018 წლის ბიუჯეტის დამტკიცების შესახებ. ქალაქბოდის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 2017 წლის 25 დეკემბრის მეშვიდე დაგეგმილებაში ცვლილების შეტანის თაობაზე. მოხსენებული ქალაქბოდის დანაჭარბი შემოსლობები გაიზარდოს 1 000 000 ლარით და განისაზღვროს 21 179 300 ლარი. მათ შორის გაიზარდოს გრანტები 1 000 000 ლარით და განისაზღვროს 6 819 100 ლარით. მათ შორის გაიზარდოს ფონდებიდან გამოყოფილი ტრანსფერი 1 000 000 ლარით და განისაზღვროს 5 442 300 ლარით. ხარჯები გაიზარდოს 1 092 200 ლარით და განისაზღვროს 15 408 200 ლარით. მათ შორის გაიზარდოს თვითმართველი ქალაქფოთის საზოგადოებრივი ჯანდაცვის ცენტრის სუბსიდიები 8000 ლარით და განისაზღვროს 165 600 ლარით. გაიზარდოს სამეწარმეო არაკომერციული იურიდიული პირის ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის სერვის ცენტრის ხარჯი 31 500 ლარით და განისაზღვროს 2 324 800 ლარით. გაიზარდოს ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის სოციალური კვლევის ხარჯი 9000 ლარით და განისაზღვროს 324 000 ლარით. შემცირდეს მოსახლეობის ჯანმრთელობის დაცვისა და სოციალური უზრუნველყოფის ხარჯი 19700 ლარით და განისაზღვროს 1 836 100 ლარით. შემცირდეს 5-დან 10 ჩვილიანი ოჯახების დახმარების პროგრამის ხარჯი 6000 ლარით და განისაზღვროს 34 000 ლარით. შემცირდეს პროგრამის მრავალშვილიანი ოჯახების ყოველთვიური დახმარების ხარჯი 15 000 ლარით და განისაზღვროს 168 200 ლარი. შემცირდეს პროგრამა ახალშობილთა ოჯახების დახმარების ხარჯი 7 800 ლარით და განისაზღვროს 18 500 ლარი. შემცირდეს პროგრამის მარტოხელა დედათა დახმარების ხარჯი 600 ლარი და განისაზღვროს 51 500 ლარი. შემცირდეს პროგრამის უსინათლოების მატერიალური დახმარება კომუნალური გადასახადების დასაფინანსებლად ხარჯი 2 700 ლარი და განისაზღვროს 23 000 ლარი. გაიზარდეს პროგრამის შემცირდეს შეშენო ბავშვთა რეაბილიტაციის დაფინანსება 4 500 ლარი და განისაზღვროს 15 500 ლარი. გაიზარდეს პროგრამის განსაკუთრებული საჭიროების მქონე ავადმყოფთა და დიალიზის პროგრამაში მონაწილეობათა ტრანსპორტირება 1 000 ლარი და განისაზღვროს 46 000 ლარი. გაიზარდეს მოსახლეობის სტაციონალური უზრუნველყოფის პროგრამის ხარჯი 10 000 ლარი და განისაზღვროს 270 000 ლარი. გაიზარდეს პროგრამის მოსახლეობის მედიკამენტების უზრუნველყოფა ხარჯი 6 000 ლარი და განისაზღვროს 86 100 ლარი. გაიზარდეს ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს ხარჯი შრომის ანაზღაურება 16 000, ტრანსპორტის ტექნიკისა და იარაღის ექსპლუატაციისა და მოლაშენახვის ხარჯი 5 000 ლარი, ოფისის ხარჯები 8 000 ლარი, სხვა ხარჯები 8 000 ლარი, ჯამში 27 000 ლარი და განისაზღვროს 1 128 000 ლარი. გაიზარდოს ქალაქფოთის მუნიციპალიტეტის მერის ხარჯი, გაიზარდოს სოციალური უზრუნველყოფა 3 000 ლარი, შტატგარეშე მომუშავეთა ანაზღაურება 21 000 ლარი, ოფისის ხარჯები 8 000, შრომის ანაზღაურება 14 000 ლარი, შემცირდეს ტრანსპორტის ტექნიკისა და იარაღის ექსპლუატაციისა და მოლაშენახვის ხარჯი 2 000 ლარი, სხვა დანარჩენი საქონელი და მომსახურება 15 000 ლარი, წარმომადგენლობით ხარჯი შემცირდეს 5 000 ლარი, ჯამში მერიის ხარჯები იზრდება 22 000 ლარი. მთლიანობაში განისაზღვრა 2 458 100 ლარი. შემცირდეს კეთილმოწყობის სამუშაოების ხარჯი 13 100 ლარი და განისაზღვროს 254 600 ლარი. შემცირდეს საქსაო ინფრასტრუქტურის მშენებლობა, რეაბილიტაცია, მოლა, შენახვა 24 900 ლარი და განისაზღვროს 654 200 ლარი. კერძოდ ამოღებული იქნეს გამარჯვების ნიშნების შეძენა 24 900 ლარი. შემცირდეს კეთილმოწყობის სამუშაოები 4 900 ლარი და განისაზღვროს 3 318 300 ლარი.